მოგეხსენებათ მსოფლიოს უდიდეს სცენებს ქართული სახელებიც უკავშირდება. გამონაკლისი არც ვენის სახელმწიფო ოპერა. Დღეს სუბიექტურის სტუმარი და ამავდროულად მასპინძელიც სწორედ ვენის სახელმწიფო ოპერის საბალეტო დასის პირველი სოლისტი ქეთი პაპავა. ქეთევან პაპავა, ბალერინა, დაიბადა თბილისში, ისწავლა პეტერბურგში, ცხოვრობს ვენაში, მუშაობს იქვე ვენის შტატსოპერის საბალეტო დასში პრიმა ბალერინად. Საყვარელი სპექტაკლები ანა კარენინა და გედების ტბა. Მუდმივი ინსპირაცია ირმა ნიორაძე. Გამარჯობა, ქეთი. გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან გამეხარდა რომ გავიგე ქართველი მოცეკვავის შესახებ, რომელიც არის აი ასეთი მშვენიერი სახელმწიფო ოპერისა და ბალეტის თეატრის სოლისტი. Როგორ აღმოჩნდით ავსტრიაში? მე დავამთავრე ვაგანოვას სასწავლებელი, მე მოღვაწეობდი მარინის თეატრში და სიმართლე გითხრათ, მინდოდა ევროპისკენ წამოსვლა. Აუდიცია გავაგზავნე სხვადასხვა ქალაქებში და პირველი იყო ვენა, ვინც მიპასუხა და რო ჩამოვედი, აი გამიმართლა და აი როგორ კონტრაქტი. როგორ მოხდეს, ძალიან საინტერესო არის. ხო, როგორ რთულია მოხვედრა? ძალიან რთულია. ძალიან რთულია, იმიტომ რომ აი ძალიან მაღალი პროფესიონალი უნდა იყოს შენი საქმის, რომ ამ თეატრში მოხვდე. და ეს საფეხურები წავიდე, ოღონდ დავიწყე ნახევარი სოლისტით. დიახ, კორდაბალში არ ვიყავი. Და მე მეუნება, დიახ, დიახ. უბრალოდ სწავლის შემდეგ თუ აქ მანამდეც იყავით ნამყოფი ავსტრიაში? არა, პირველად ჩამოვედი და პირდაპირ თეატრში მომედი გასინჯვაზე. აი, ასეთი მშვენიერი კარიერა აქვს ადამიანს, ან პირდაპირ მომედი. დიახ, და კვირა დღე იყო, რომ ჩამოვედი. ყველაფერი დაკეტილი იყო, თავიდან გამიკვირდა, რატო არის სუპერმარკეტი, ყველაფერი დაკეტილი იყო და მაგრამ ძალიან მომეწონა ეს ქალაქი და რატომაც ეს პირველ რაიონში გავისერნე და ვთქვი, რომ აი მე აქ დავრჩები. კონკურენცია როგორი არის თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? იცით, ჩვენ გვაქვს ერთწლიანი კონტრაქტები. უკვე 17 წელია არის ერთწლიანი კონტრაქტი. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ყოველთვის უნდა იყო ფორმაში და აი ეს სტატუსი გამართლო ყოველთვის, იმიტომ რომ უკან დგანან ახალგაზრდები და ძალიან დიახ, აკაკუნებენ, ამიტომ მართლა ძალიან დიდი კონკურენცია არის და ფორმაში უნდა იყო. რა უნდა ნახოს აუცილებლად ტურისტმა ვენაში და რა არ უნდა ნახოს? რა უნდა ნახოს? აუცილებლად ვენის შტატის ოპერა, ყველა მუზეუმები, ბელვედერი, ალბერტინა, შონბრუნის სასახლე. რამე ისეთი, რაც ყველამ არ იცის? რაც ყველამ არ იცის? სიმართლეს გეტყვით, 17 წელი აქ ცხოვრობ და ხანდახან ჩამოვიდნენ ტურისტები იგივე საქართველოდან და მიყვებიან ესეთ რაღაცებს და მე თვითონ მიკურს, იმიტომ რომ იმდენი დრო აქვს, რომ დაათვალიერებ. მე 17 წელი აქ ცხოვრობ და არასდროს არ ყოფილა, ამიტომ სადა რომ უნდა წახვიდე, მაშინ ის თუ იცი. მე ისე ძალიან მიყვარს ვენა, რომ ესეთი ადგილი არ ამო, სადა რომ უნდა წახვიდეს. რამდენად რთულია საერთოდ ემიგრანტებისთვის? ზოგადად როგორ არის აი მიგრაციის ამბავი აქ? ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ავსტრიას უყვარს ბოლოდ დიდი პროფესიონალები და თუ მართლა კარგი ხარ შენ სფეროში, ყველა კარები ღია და თუ ხარ საშუალო, ისეთი ძნელია ელემენტარული ვიზის გაგრძელება, გაკეთება, იმდენ დოკუმენტებს მოითხოვენ, ყველანაირად გბლოკავენ. ამიტომ ძალიან ძნელია. რას წაიღებდით თქვენ საქართველოში ავსტრიიდან ზოგადად და კონკრეტულად ვენიდან? მე წავიღებდი ცოდნას, რაც აქ შევიძინე. მე წავიღებდი საქართველოში მედიცინას, რაც ავსტრიაში ძალიან მაღალ დონეზეა. და იცით, რას წავიღებდი, აი ბოლოს ფილიში რო ვიყავი, ეს იყო ზაფხულში 2 წლის უკან, იმდენი გამონაბოლქვი იყო მანქანების და აი ძალიან ვერ სუნთქავდი და ავსტრია ისე არის აწყობილი, სახელმწიფო ისე უწყობს ხელს, რომ ხალხმა იაროს ტრანვაით, მეტროთ, რომ ხალხი ყიდის მანქანებს და მართლა ამით დადიან და ხელისუფლება ძალიან უწყობს ამას. ბევრი მარიცის რომ ავსტრიაში ვენაშიც შესაბამისად უნკანიდან წყლის დალევა შესაძლებელია აბსოლუტურად თავისუფლად და ასეც იქცევა ყველა ადამიანი, რომელმაც ეს ამბავი იცის. საერთოდ ეკოლოგიურად ძალიან სუფთა. რამით თუ გვანან აქაურები ჩვენ? საერთოდ ავსტრია და საქართველო
bunebit gavs ძალიან. Მე ჩვენ ცხვინის კულტურა გვაქვს და საქართველოში ცხვინის კულტურა არის უდიდესი და უძველესი. ადამიანები თუ გვანან ავსტრალიები უფრო ესე ცივი გონების ხალხია, უფრო ყველაფერი წინასწარ აქვს დაგეგმილი. ანუ ესე არ გვანან. ჩემს აზრით არა. საქართველოს უფრო ხალისიანი, უფრო თბილი ხალხი არის სტუმართ მოყარებია. თქვენი კარიერის შესახებაც მინდა რომ ვიტყოთ. აქ იქნებით, აპირებთ სადმე წასვლას თუ რაღაცა კიდე სხვა რამეს ეძებთ თუ არის კიდე ამისი კიდე რამეს ძებნა შეიძლება თუ არა ვიცი. გეგმები მქონდა, მაგრამ ეს კოვიდის დროს და თან ეს ომი და ეს ყველაფერი ისეთ დროს ვართ ახლა, რომ აი ვცხოვრობ ამ დღით, რაც ახლა არის და чем профессия сутком ძალიან ბევრ დროს და ну самомолот მინდა რომ შეიძლება მოიცე კარგი განათლება და ვიყო კარგი დედა. ქეთი გახლავთ ორი უმშვენიერესი გოგონას ტყუპების დედა და იცლის მათთვის როგორც გავარკვე იცლით ხო? აუცილებლად. კი, აუცილებლად. ეს არის ქართული ხასიათი მაინც ხო? ანუ იცით მე ძალიან მიხარია როცა სამსახურში მოვდივარ, გამორდივარ და ძალიან მიხარია როცა სახში ვბრუნდება. ეს ბალანსი ძალიან მომწონს. ძალიან დიდი მადლობა სტუმარ მასპინსლობისთვის. ქეთი პაპავა გახლავთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი და არ ვიცი ვინა ვართ სტუმრები ჩვენ ვართ მე მგონი ხო თქვენ არ აღარ სტუმარი თქვენ უფრო მასპინძელი ხართ და დიდი მადლობა იმისთვის რომ გვიმასპინძლით. მადლობა.